წუთებში პროკურატურაში დაკითხვაზე ვანო მერაბიშვილის მეუღლე იმყოფება თაკო სალაყაია გამოძიების შეკითხვებს უკვე 1 საათია პასუხობს. რა თემაზე დაიბარეს ყოფილი პრემიერის მეუღლე დეტალების გარკვევას თამარ ბუბაშვილი ცდილობს და ბოლო ინფორმაციას ის პირდაპირ ეთერში მოგვაწვდის. თამარ, რა საკითხზე დაიბარეს სალაყაია და ესწრება თუ არა დაკითხვას ადვოკატი? Თაკო სალაყაია მთავარ პროკურატურაში დაახლოებით 1 საათის წინ გამოცხადა, ისაკ თავის ადვოკატ გოგიტა გაბაიძესთან ერთად იმყოფება. Თაკო სალაყაიამ ჟურნალისტებთან მხოლოდ მცირე კომენტარი გააკეთა და განაცხადა, რომ მას უწყება დღეს დილით მიუვიდა, თუმცა რასაკითთან დაკავშირებით არის დაბარებული, ამის შესახებ ინფორმაციას არ ფლობს. ჩვენ შეგვიძლია ეს მცირე კომენტარი ახლა პირდაპირ ეთერში ვნახოთ. დღეს დაკითხვის დაწყებიდან რამდენიმე წუთში ოფიციალური განცხადება გაავრცელა მთავარმა პროკურატურამ. პროკურატურის ინფორმაციით, თაკო სალაყაია მოწმის სტატუსით 2005 წლის 5 იანვარს მთაწმინდა კრწანისის პოლიციელების ცემის ფაქტთან დაკავშირებით დაიბარეს. გამოძიების ინფორმაციით 2005 წლის 5 იანვარს სოსოთოფურიძემ მთაწმინდა კრწანისის პოლიციელები ეგრეთ წოდებული მოდულის შენობაში დაიბარა, სადაც მათ ფიზიკური შეურაცხყოფა და თაახალაია ოლეგ მელნიკომა სოსოთოფურიძემ და გერონტი ალანია მიაყენეს. პოლიციელების ცემის ფაქტიკი გამოძიების ინფორმაციით სავარაუდოდ უკავშირდება ამავე წლის 2 იანვარს თბილისის ერთ-ერთ რესტორანში მომხდარ შემთხვევას, როდესაც თითქოს და მთაწმინდა კრწანისის პოლიციელებმა თაკო სალაყაიას სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. ამ საკითხთან დაკავშირებით დათაახალაიას ოლეგ მელნიკოვის სოსოთოფურიძისა და გენუნტი ალანიას ბრალი წაუყენეს და საქალაქო სასამართლო მათ ორთვიანი წინასწარი პატიმრობა დაუსწრებლად მიუსაჯა, რის შემდეგ ოთხივე მათგანზე ძებნა გამოცხადა. საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებიდან რამდენიმე დღეში უკრაინაში დააკავეს ოლეგ მელნიკოვი, რომელსაც წინასწარი პატიმრობა აქვს შეფარდებული და პროკურატურის ინფორმაციით მისი ექსტრადაციის თაობაზე საბუთები თითქმის უკვე მზად არის.